ზანოვანმა ხოხბის ხელით, აზიდული ცარბებით, თხოვა აბა დამიწერე ლექსის ერთი და ეფი. გავბედე და დრო ვიხელთე, შევქარ ლექსის თრიქნი. მეც ვიფიქრე ჩემი რითმით, ანგელოსთან მიქროდი. წამით შევდებ როგორც გნოლი, კაკანათში გაბმული. გავიბადრე, წამოვენთე, ლექსი ვუთხარ ქართული. კითხა ლექსის ავტორი და რომ უთხარი გაოცდა. თითქოს მაშინ ჩავაბარე, ურთულესი გამოცდა. ალბათ საქმეც დაგლევია, ლექსის წერას რა უნდა? ენაც გიჭრის ალბათ კუაც, ნელა თქვა და დადომდა. მომიწონა თან შემიქო ჟღერადობა რითმების და მას შემდეგ არ მშორდება სურნელება იმ თმების. გოგო მტრედის თვალება და გედის ხმით და ღუღუმით მისთვის ღირდა, რომ მეც ცოცხლა უქუნითი უქუნით. გამიხარდა დავთამამდი, ცოტაც წავითავხედე მზეს ვამსგავსე ჩამოსულს და მთვარეს მაღლა ავხედე. ბოლოს კადრე მე ვარ უცხო ვინმე, გადამთიელი იქნებ კოცნა მისახსოვრო. ჰონორარი პირველი გამიღიმა ხელმეორედ დავიბადრე.